გალაქტიონი ფერწერაში ამ სახელწოდების გამოფენა გაიხსნა გალერეა ვერნისაჟში. საგამოფენო სივრცეში მრავალი ფერწერული ნახატი აბსტრაქციის ჟანრში იყო წარმოდგენილი. გამოფენა მხატვარმა რეზო ადამიანმა ტიციან ტაბიძეს მიუძღვნა. ეს მხატვრისთვის გალაქტიონ ტაბიძის თემაზე შესრულებული პირველი გამოფენაა. რეზო ადამიანის გამოფენა 28 ნოემბრამდე გასდამს. დღეს ყველაზე აღელვებული ვარ ყველა გამოფენებზე უფრო, რადგანაც ეს გამოფენა ეხება ჩვენს გენიალურ ბოსანს გალაქტიონ ტაბიძეს. აქ შექმნილია 95 სურათი მხოლოდ გალაქტიონის პოეზიაზე. მრავალი თემაა, მაგრამ ყველაზე მაინც მნიშვნელოვანია ამ გალაქტიკებთან დაკავშირება კოსმოსთან და პლანეტარიუმი. ბატონი რეზოს შემოქმედებას არ დაკლებია არც სენის და არც სხვა დიდი მდინარეების წყალი, მაგრამ მაინც სულ სხვა, როდესაც მისი მადლიანი ფუნჯი მშობლიურ გარემოს ეხება.